მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს. როგორ ხედავს გამოსავალს ოშო ძენ ტარო? ნახოთა და როგორ ხედავს გამოსავალს, ეს გამოსავალს ოშო ძენ ტარო? გამოვალი მდგომარეობა არ არსებობს, როგორ ხედავს გამოსავალს ოშო ძენ ტარო. აბა ნახოთ და ჩვენ ვიდეოს ბოლომდე მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია და ძალიანაც დაგეხმაროთ. აბა ნახოთ. როგორ ხედავს ისიგი? როგორ ხედავს გამოსავალს ტარო? აბა ნახოთ. ჯერ შევხედოთ, როგორ ხედავს თქვენ სიტუაციას ეხლა, რა სიტუაციაში იმყოფებით? აბა ნახოთ. რა სიტუაციაში იმყოფებით? მოლოდინი. მოლოდინის რეჟიმში ხართ შემოკარგებო, რაღაცას ელოდებით, რაღაც დიდი ხნის მოლოდინის რეჟიმში. აი როცა ადამიანს უნდა რაღაცა შვებით ამოსულ თქვა, რომ აი დღეს მოხდება, არა ხვალ მოხდება, არა ერთვეში მოხდება. Ну და აი უკვე ძალიან დაღლილი ხართ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს მოვლენების განვითარებას. როგორ ხედავს მოვლენების განვითარებას? აი ნახეთ. თქვენ აი ყოველდღე ელოდებით რაღაცა სიახლეს. ყოველდღე. და რაღაცა არის, იცით, საჭირო იმისათვის, რომ დასრულდეს ეს თქვენი მოლოდინი. აი იმ დასრულებისთვის, ნახეთ, ეს არის 21-ე არკანი, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ცხოვრებაში აი ამ მოვლენის დასრულება და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი ციკლი. რაღაცის დასრულებასთან ერთად იქვე იწყება ახალი. ეს ხომ ესეა. ნახოთ თქვენი განწყობა, აი ამ ახალს როგორ ხვდებით. ამ ახალს როგორ ხვდებით? აი ნახეთ. თქვენი განწყობა არის საზეიმო. ერთი სული გაქვთ, როდის მოხდება აი ეს რაღაცა ახალი. გესმით? ერთი სული გაქვთ. ელოდებით დიდი მოლოდინით, ნახეთ. გელოდებათ თქვენ. მოიჩქარის. მოიჩქარის ეს დიდი სიხარული, ეს დიდი წარმატება, ეს დიდი ბედნიერება თქვენთვის. მაგრამ როგორც გამაფრთხილებელი გავფრთხილებთ არკანი ტარო, რომ ნუ დაგავიწყდებათ, ხიბლში არ ჩავარდეთ. ანუ რას ნიშნავს ახლა ეს ხიბლი? ძალიან გადამეტებით არ ჩაიძიროთ აი ამ სიხარულში. გესმით? სამყაროს უყვარს ზომიერება, დაიჭირეთ ზომიერება და იზრუნეთ უფრო აი ამ წარმატების თუ ამ ბედნიერების შენარჩუნებაზე. გესმით? თორემ ეს ბედნიერება რომ მოდის, ეს უკვე ფაქტია. გზაშია, გიახოვდებათ. მაგრამ რომ მოვა, რომ შემოვა თქვენ ცხოვრებაში, ხო? უნდა იფიქროთ მის შენარჩუნებაზე და ხელიდან არ გაგეშვათ. რომ წალში არ შეგაღაროთ აი ეს ლოდინი და მოლოდინი. გამოუვალი მდგომარეობა. რატომ გონიათ, რომ გამოუვალი მდგომარეობა? მოდით ნახოთ თქვენი განწყობა ამ სიტუაციის მიმართ. თქვენი განწყობა ამ სიტუაციის მიმართ. აი ნახეთ, თქვენი გზა ჩანს აქ. თქვენი გზა, როგორი გზა, იცით, რისკიანი გზა. რომ თქვენ დგავდით ნაბიჯებს, მეტად სარისკო ნაბიჯებს. გიმართლებდათ, ხან გიმართლებდათ, ხან არა. მაგრამ როგორი რაღაცა, იცით, ეხლა ეს გაუმართლებლობა ისეთიც არისო, რომ აი ვთქვათ, გადაჭეხილიყავით უფსკრულში. არა, მაგრამ უბრალოდ აი ცხვირის წატეხვის მომენტები კი იყო. ეს ცხვირის წატეხვის მომენტები ერთგვარი განსაცდელები იყო თქვენ ცხოვრებაში. გესმით? ერთგვარი განსაცდელები. რასაც განაპირობდა თქვენი გაბედული ნაბიჯები. თქვენ როგორც ეთყობა რისკიანი ხართ. კი ბატონო. იცით რა არის? რისკზე უნდა წავიდეს ადამიანი მაშინ, როცა მას თავდაცვის უნარი აქვს. როცა უკან დაასახევი გზა აქვს. როცა რაღაცა შნო აქვს, რომ გადარჩეს, გესმით, აი ამ სიტუაციიდან. მაშინ უნდა წახვიდე რისკზე. აი მაშინ ხარ გონიერი.
თორე თუ ადამიანი არის სუსტი, თუ ადამიანს საკუთარი თავის დაცვა არ შეუძლია, თუ რაღაცა ჩეხიდან გამოსვლა არ შეუძლია, მაშინ რა აზრი აქვს რისკზე წასვლას? მაშინ ეს ნიშნავს ფაქტიურად ხარაგირს, რომ ადამიანმა თვითონ მოიკლას თავისი თავი და თვითონ შეაგდოს განსაცდელში თავისი თავი. ამ შემთხვევაში აზრი არ აქვს რისკზე წასვლას. უნდა გიღირდეთ რისკზე წასვლა და უნდა ქონდეთ ზურგი გამაგრებული რაღაც სანდოდ, იცით, უკან დასაბრუნებელი და სამოძრაო გზა უნდა დაიტოვოთ ყოველთვის. გამოუვალი მდგომარეობა მართლაც რომ არ არსებობს. თავარია ვიყოთ ცოცხლები, ცოცხალი ადამიანისთვის გამოსავალი ყოველთვის არის. თავარია ქონდეს გონება, აზროვნება, ორი ხელი, ორი ფეხი, თვალები. თვალები. სამყარო მოგვცა ჩვენ ეს როიტყვენ, აი თავის გატანის, სიცოცხლისთვის ბრძოლის იარაღები, გესმით, ეს კიდურები, მეტყველება, დიპლომატია, ეშმაკობა, აი ყველაფერი მოგვცა ჩვენ ადამიანებს, ხო? ადამიანი არის უნიკალური ორგანიზმი, უნიკალურზე უნიკალური. ჩვენი აზროვნება, ჩვენი ტვინი. და იმის თქვა მინდოდა, რომ ესე იგი, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ აი ეს უნარები. ჩვენ ამ უნარების აი რაღაცა მესამედსაც კი არ ვიყენებთ. მესამედს კი არა და მეასეცაც არ ვიყენებთ. მეასეცაც კი არ ვიყენებთ ცხოვრებაში. იმხელა რესურსი აქვს ადამიანს, გონებრივი რესურსი. გამომვალი მდგომარეობა მართლაც არ არსებობს. მთავარია ჩვენი გონიერება, ჩვენი შორშჭრეტა და ჩვენი მენტალური განვითარება, რა თქმა უნდა. დაბა ვნახოთ თქვენი მდგომარეობა, როცა მართლაც გეგონათ, რომ გამოუვალ მდგომარეობაში იყავით. აი ნახეთ. თქვენი ახლო წარსული. წარსული, როცა მართლაც სულის ტკივილი, ფიზიკური სხეულის ტკივილი, სულისა და ფიზიკური სხეულის ტკივილი ორივე ერთად, უფრო სულიერი ტკივილი. თქვენ გადაიტანეთ აი ეს ახლო წარსულში. ფაქტიურად ტრანსფორმაცია ხდება თქვენი თქვენი ორგანიზმის, თქვენი სულის, თქვენი მენტალური სხეულის, მენტალური მდგომარეობის, ასე ვთქვათ, განვითარება, რაღაც აღდგომა, როგორც ფენიქსი აღდგება, ხო, ფენიქსი რაღაცა მკვდრი ფერფლიდან, აი რაღაცა ესე. აი ისეთი რაღაცა ჩანს, რომ აი რაღაც ტკივნეული გამოგივლიათ. გესმით? ტკივნეული. თქვენ იმსახურებთ ბედნიერებას და კიდევ გეუნებით იმისათვის, რომ თქვენ გული არ გედგინოთ. აი ეს ბედნიერება თქვენ გელოდებათ. კიდევ გაჩვენებთ, ეს ბედნიერება თქვენ გელოდებათ. მოდის თქვენგან ბედნიერება, მაგრამ თავარია, რომ თქვენ არ გაგისხდეთ ეს ბედნიერება ხელიდან. გესმით? იმსახურებთ, რასაც იმსახურებთ, თქვენ უნდა მიიღოთ ეს. აბა ვნახოთ ეს ბედნიერება და თქვენ მისი ხანგრძლივობა. ბედნიერების მიღმა, რა თქმა უნდა, ეჭვი არც მეპარება, იმდენად დიდი ბედნიერება მოდის, რომ კუნჭულში, აი სადღაც კუთხეში, ხო, ჩათვალეთ, რომ გითვალთვალებთ რაღაც ბოროტი ადამიანი, ჩათვალეთ აი ასე, რომელიც ჩასაფრებულია, რომ წაგართვათ ეს ბედნიერება. ადამიანი, რომელიც აი ესე თვალებში გიყურებთ, გიციცინებთ თვალებში და თავს გაჩვენებთ, რომ თითქოს ძალიან მოკეთეა თქვენი, თითქოს ძალიან მოყვარეა თქვენი, მაგრამ სინამდვილეში მისი ფიქრები, მისი ყოველი საქციელი არის მხოლოდ სათავისო, სამისო ინტერესებით გაჟღენთილი აზრები. გესმით, რომ რაღაცა ისარგებლოს, რაღაცა, რაღაცა, რაღაცა. თუნდაც ხელი შეგეჩალოთ ამ ბედნიერებაში, გესმით? აი რა უნდა ამ ადამიანს? რა უნდა? ნახეთ, როგორ გამოიყურება ის. აი ეს არის ის. მას უნდა ფაქტიურად თქვენი მოხრჩობა, მახრჩობელა გველი. მახრჩობელა გველი, რომელიც ეცდება თქვენს მოგუდვას, თქვენგან ამ ბედნიერების წაღებას. გესმით? ამიტომ იყავით ფრთხილად. აბა რამდენად გაქვთ თქვენ შანსი, რომ გაიტანოთ ლელო, აი ამ ბედნიერებით, აბა, რომ შეინარჩუნოთ, გესმით, რომ შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება. აი ნახეთ, გაქვთ უზარმაზარი შანსი. ეხლა ნახეთ, უკვე შედგა პროგრამა. შედგა პროგრამა, ეს არის უნიკალური არკანი, ეს არის ცისარტყელას მეფე. ადამიანი, რომელსაც გამოუცდია ცხოვრებაში ბევრი რამ. გესმით? აი თავდაყირა, შეიძლება ითქვას თავდაყირა იყო ჩაშვებული ჭაობში, მაგრამ ამოვიდა ისე, რომ არ დასვრილა. ესმით, ეს ადამიანი მიუხედავად ყველაფრისა, რომ მან გამოსცადა მიწიერი სიამენი, ესმით,
მას უყვარს სამყარო, ის ცხოვრობს სამყაროში, გესმის? მას უყვარს ღმერთი, სამყარო და მისი ყოველი ნაბიჯი, ეს არის ღვთის ნაბიჯი, ღვთის მიერ ბოძებული და ამისთვის ის მადლობას, მადლიერებას გამოხატავს. აი ეს არის ეს ადამიანი. თქვენ ხართ ზუსტად ეს ადამიანი, რომელშიც არის გაერთიანებული ინ და იანი ენერგიები, მიმღებლური და გამცემი ენერგიები. აი თქვენ უნდა იყოთ ეს. ამ ბედნიერების სანაცვლოდ თქვენ უნდა გაიღოთ დიდი მადლიერება, გესმით? შეგიძლიათ ქველმოქმედების სახით რაღაც გასცეთ ღარიბ ადამიანებზე, ფლორაზე, ფაუნაზე, ნუ რაღაცა გაეცით, გესმით? რაღაცა გაეცით და სამყაროს უთხარით, რომ აი მე უკვე ეს ჩემი ვალი გადავიხადე იმის საფასურად, რაც შენ მომეცი ეს ბედნიერება, გესმით? აი რაღაც როგორც ინდულგენცია, რაღაც აი ისეთნაირად თქვენ იმსახურებთ ისედაც ამ ბედნიერებას. მაგრამ ეს იმდენად დიდი ბედნიერებაა ჩემოკარგო, რომ თქვენ რომ შეინარჩუნოთ ხანგრძლივად და რომ შეგინარჩუნდეთ ამისათვის, კარგი იქნებოდა, რომ გასცეთ კიდევაც, გესმით? გასცეთ საბრალო, მაგალითად ცხოველებისთვის, საბრალო ქუჩის აი ამ ხელგაწვდილი ადამიანებისთვის, გესმით? გაეცით ესეთი ქველმოქმედება. ხო, ნუ ახედან რა შეიძლება ჩვენ ახლა ამოვარჩიოთ, როგორც ბედნიერი არკანები, შეგვიძლია ჩვენ ამოვიღოთ ეს და ეს. ორი ძალიან ბედნიერი არკანი, ეს რომელიც გზაზე დგას ბედნიერება, აი ეს და გიახლოვდებათ თქვენ, და ეს კი რომელიც უკვე თქვენ ხართ, რომელიც მიიღებთ ამ ბედნიერებას, გესმით? მიიღებთ, ძალიან გონივრულად მიიღებთ, გაწონასწორებული არაგივარდებათ თავში და როგორ მიიღებთ, იცით, რომ თქვენ ამას იმსახურებთ, დამსახურებულად მიიღეთ სამყარო, გესმით? უთხარით სამყაროს დიდი მადლობა და იყავით ჩუმად. ბევრი არ ილაპარაკოთ. ეს არის ღვთის საჩუქარი თქვენთვის. ჩათვალეთ, რომ ეს არის საჩუქარი და საჩუქარზე ბევრს არ ლაპარაკობენ. უკაცრავად თავი შეიკავეთ ბევრი ლაპარაკისგან, მეგობრებში, ახლობლებში. ეს არის თქვენი საჩუქარი, ეს არის თქვენი, თქვენეული, თქვენია ეს. აი დასკრინეთ, შეინახეთ ეს ორი არკანი. ეს არის თქვენი პროგრამა, შეინახეთ სადმე მობილურში, შიგნით მე ფოლდერში შეინახეთ, იცი რომ უცხო ადამიანის თვალი არ მოხვდეს მას და ეს გეცოდინებათ მარტო თქვენ. აი ესეთნაირად შემოკარგება ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, დასასრულს მიუახლოვდა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ოშო ცენტავროს მიმართ, გამოხატეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, შენერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტაროსთვის, ჩემთვის, რა თქმა უნდა, და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, ამოირჩიეთ რომელიმე აპლიკაცია, რომელიც გნებავთ, რომელიც გაქვთ მობილურში დაინსტალირებული. მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო თქვენსავე შერჩეულ თემაზე, თქვენსავე შერჩეულ შეკითხვებზე. აი ამ კონკრეტული შეკითხვებს, ამ კონკრეტულ შეკითხვებზე თქვენ გაიგებთ პასუხებს ტაროდან. როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ რაღაც გარკვეულ სიტუაციაში, დაიბრუნოთ თუ არ დაიბრუნოთ ესა თუ ის პიროვნება, ღირს თუ არა მისთვის ბრძოლა, გესმით? აი რაღაც აი ესეთი შეკითხვები, ესა თუ ის სამსახური რამდენად მომგებიანი იქნება თქვენთვის, გესმით? და უამრავი პრობლემა, რამდენი ადამიანიც არის, იმდენი პრობლემაა. ასეთნაირად შემოკარგებო, მინდა დაგემშვიდობოთ დროებით. ბედნიერი დღეები ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.